ერთი ტექსტი უნდა გაგაცნოთ. ავტორი არის ქეთი მოლაშვილი. ტექსტი ვრცელია, საკმაოდ, მაგრამ საინტერესო. ქეთი მოლაშვილი წერს: დილა ასე დაიწყო. ერთი ახალი ამბავი წავიკითხეთ. ცოლ-ქმარი მუშაობდნენ ნაეკში, ანუ გამოცდების ეროვნულ ცენტრში. ევროპა გვინდაო ხელი რომ მოაწერეს საჯარო მოხელეება და იმ ხალხს წმენდა რომ ჩაუტარეს და გამოუშვეს, იმ ხალხში მოხვა ეს ოჯახიც. 20 წელი მუშაობდა კაცი ხსენებულ ორგანიზაციაში და იმის გამო რომ ევროპულ ღერძზე დაუბრუნდეთო ითხოვდა, ის სამსახურიდან გაანთავისუფლეს. უარესი ტროტუარზე დგომის გამო ცოლიც და ქმარიც სასამართლოში იყვნენ დაბარებულნი. მოსამართლე მანუჩარ ცაცუამ ქმარი ციხეში გაუშვა, ანუ ტროტუარზე დგომისათვის გაუშვა ციხეში. ეს კაცი ახლა კერძო სექტორში მუშაობს, ოჯახი რომ არჩინოს, ადგა და შვებულება აიღო, სამსახურში პრობლემები რომ არ შექმნოდა. ცოლს სიტყვიერი გაფრთხილება მისცეს, ქმარს 20 წელი განათლებას რომ ემსახურა, მომავალ თაობას რომ ემსახურა, ბორკილები დაადეს და საპატიმროში გაუშვეს. ტროტუარზე იდექიდა ხალხს აფერხებდიო. ამ საქმეში ხალხი არ ჩანს, ანუ მოწმე არ არის რომ აფერხებდა მაინც და მაინც. მომჩივანი არ არის, ანუ არავინ უჩივის ამ კონკრეტულ ადამიანს. გეტყვით ახლა რომ ჩემი აზრით როგორ მუშაობს ჩემი აზრით სუსი. სუს გამოკვლეული ხავს ყველა ვინც უსწავლელზე დგას და ნელ-ნელა იპარავს ხალხს. იმას დაიჭერს, შეეშინდება კაცს, ამას დაიჭერს, მეორედ აღარ გავარ უსწავლელზე, სამსახური არ დავკარგო და შეეშვება პროტესტს. იმას შეაშინებს, იმას ახლობელს დაუშინებს, შიშზე აწყობილი ძალაუფლებაა ეს. 20 წელი რომ გემსახურა ნაეკში და არსების წლებიდან რომ მუშაობდა სამსახურიდან ისე რომ გაუშვი, ერთი მადლობაც არ გითქვამს და ციხეში გაუშვი, გეყოს, ნუ იძახი რომ არჩევნები გაყალბდა და ევროპა გვინდაო. ამას ამბობს ეუბნება სუსი, თუ ხელისუფლება ზოგადად სწორი შეფასებაა კეთისი. ეს რა არის ახლა ეს? რა შეიძლება მოხდეს ისეთი რომ დააგვავიწყდეს ქართველ ხალხს, ხო და რატომ წერ ახლა ამ პოსტს წერს ქეთი? დილას შემხვდა ეს ამბავი, გადავედი, გადმოვედი და დავკარგე, არც სახელი მახსოვს. მე გავარკვიე სახელი, მოკლედ ქეთიმ კი არ იცის და თქვენ გაგიმხელთ სახელს და გვარს ამ ადამიანების. ეს არის ცოლ-ქმარი, რომელიც მუშაობდა ამ გამოცდების ეროვნულ ცენტრში. უაღრესად სიმპათიური ცოლ-ქმარი. ლოჯისტიკაში მუშაობდნენ, როგორც გავარკვიე, ნათია ჭავჭანიძე და დიმა ჯამბურია. იცით თქვენ რომ მათთან ერთად კიდევ 38 თუ 40 თანამშრომელი გაანთავისუფლეს გამოცდების ეროვნული ცენტრიდან. იცით თქვენ რომ რეპრესიები გრძელდება არა მხოლოდ ამ ორგანიზაციაში, არამედ ზოგადად განათლების სისტემაში და არა მხოლოდ განათლების სისტემაში, არამედ ყველგან. და ამ რეპრესიებს აწყობს საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლება. ახლა მე დავსვამ ერთ კითხვას. გავანებოთ თავი ყველა საკითხს, სინდისის პატიმრებს, პოლიტიკოს პატიმრებს, იმას რომ ევროპას უღალატა საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლებამ, იმას რომ მაღალი ალბათობით ქიმიური იარაღი გამოიყენა, თუმცა როგორ უნდა გავანებოთ ამ ყველაფერს თავი, მაგრამ ოკეი, გავანებოთ თავი და მხოლოდ ეს ამბავი ავიხოთ. აი, ცოლ-ქმარი ნათია ჭავჭანიძისა და დიმა ჯამბურიას განთავისუფლების ამბავი. და მე მინდა ვკითხო იმ ადამიანებს, იმ მოქალაქეებს, ჩემი ფართო სამეგობრო და ადამიანებს, რომლებიც არიან ქართული ოცნებისაკენ, რატომღაც და როგორღაც ახერხებენ ამას, აპრავებენ, ამართლებენ, ეგუებიან, ეპუებიან, ხელფასს იღებენ, კომფორტულად არიან და ასე შემდეგ. ამას რომ ვკითხულობთ, ამას რომ ვეცნობით, ამას რომ ვიგებთ, უხერხულობის გრძნობა არ გვაქვს. რომ ადამიანები იმის გამო, რომ ისინი საპროტესტო აქციაზე გავიდნენ, ან მანამდე ხელი მოაწერეს განცხადების ტექსტს, რომელშიც ეწერა ამ განცხადებაში, რომ საქართველოს უნდა იყოს ევროპის ნაწილი, ამის გამო და არა სხვა მიზეზით გაანთავისუფლეს სამსახურიდან. მესმის, რომ არ არის 30-იანი წლები, არ არის 37 წელი გასული საუკუნის, არ ხვრეტენ, ან არ ასახლებენ ადამიანებს, მაგრამ ეს პირები, რომლებიც ამას ჩადიან დღეს და ახლა იქ 100 წლის წინანდელ საქართველოში რომ გადაგესროლა
გადავისროლოთ. ხელს არ მოაწერდნენ ადამიანების უფრო მეტად გაუბედურებაზე, გადასახლებაზე, დაპატიმრებაზე, გადასახლებაზე, ვინიცის დახვრეტაზეც კი და თუ ჩვენ ერთი წამით მაინც გაგვფიქრებია, რომ ირაკლი კობახიძე ან ნებისმიერი ამას გააკეთებდა, მაშინ ამ ირაკლი კობახიძეს, რომელიც ამას ვერ აკეთებს განა არ, ამ ირაკლი კობახიძისაკენ უფრო ზუსტი რო იყო ბიძინა ივანიშვილისაკენ როგორ ხა უნდა ვიყოთ. და ეს არის ერთი თვალსაჩინოება, ასეთი მაგალითი არის ათობით არა, ასობითაც არა, ათასობით რეპრესიული მანქანის ჩართვისა იმ მოქალაქეების წინააღმდეგ, ამ მოქმედებისა იმ მოქალაქეების წინააღმდეგ, რომლებიც ამ ხელისუფლებას აკრიტიკებენ, ამ ხელისუფლებას თუ გებავთ ვიტყვი ებრძვიან მეთქი, რომლებიც იბრძვიან საქართველოს უკეთესი მომავლისათვის, მათეული გაგებით უკეთესი მომავლისათვის და ობიექტურადაც უკეთესი მომავლისათვის. ბიუროკრატია მერიაში, ამ კონკრეტულ ნაექში, ნებისმიერ სამინისტროში, ნებისმიერ უწყებაში არ შეიძლება დაკომპლექტებული იყოს მომხრეებით. მომავალი ნებისმიერი ხელისუფლება რომ მოვა, არ შეიძლება მან გაანთავისუფლოს ქართული ოცნების მომხრეები თუ ვინმე იქნება დარჩენილი და მოიყვანოს მაინც და მაინც იმ კოალიციური თუ რომელიმე პარტიის მომხრეები ამა თუ იმ უწყებაში. არ შეიძლება პოლიტიკურ ნიადაგზე ხდებოდეს ადამიანების განთავისუფლება, შერჩევა და მათ წინააღმდეგ რეპრესიების გატარება თუ რამ დააშავა კონკრეტულმა ამ ოჯახმა, ამ ოჯახის რომელიმე წარმომადგენელმა ვერ შეასრულა დავალება, ვერ შეასრულა დაკისრებული ფუნქცია მოვალეობები, კი ბატონო, უნდა გაანთავისუფლოთ, მაგრამ როცა ყოველგვარი საბაბის გარეშე განთავისუფლებდა ხსენებულ ორგანიზაციაში, ნაექში და არა მხოლოდ, მიყავს სუსი და სუსით არის გაჭყეპილი, ესა თუ ის უწყება, შენ ყველაფერი გივარდება, ყველაფერი შემოგენგრევა და შეგნებულად მეთქი თუ ვიტყვი, ანუ შეგნებულად ანგრევს ბიძინა ივანიშვილი ამ ყველაფერს მეთქი თუ ვიტყვი, რასაკვირველია მცდარი არ ვიქნები. ახლა კალაზეზე გადავიდეთ. და ნახეთ, რას ამბობს, რა უთქვამს თურმე კალაძეს. საქართველოში ადამიანის უფლებების სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება უმაღლეს დონეზეა დაცული. ასე ამბობს კალაძე. რას არის არსებითი ტყუილი? იმიტომ რომ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება თუ ვინმეს გონია რომ მხოლოდ მედიიდან წარმოთქმული სიტყვა ასე მაგალითად ტაბლიაშვილისა. ეს არ არის ფლად ასე. არ არის ბოლომდე სიმართლე. სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება არის მათ შორის მიტინგებზე ადამიანების ყოფნაც. და მიტინგებზე იცით თქვენ, მიტინგებზე მყოფთაგან ბევრს უკვე საერთოდაც იჭერენ ტროტუარზე ვინც არის მათ. ახალ ლაპარაკობ მათზე ვინცაც აჯარიმებენ 5-5000 ლარიანი ჯარიმები აქვს ადამიანებს, ძალიან ბევრ ადამიანს, ძალიან ბევრ მოქალაქეს. სიტყვის თავისუფლება და გამოხატვის თავისუფლება არათუ უმაღლეს დონეზე, არამედ საერთოდ დაცული არ არის ჩვენს ქვეყანაში. ოღონდ კალაძე ბანდიტმა ეს ყველაფერი რასაკვირველი არ იცის, იმიტომ რომ მას ჯერ ერთი ასე ასწავლეს და მეორე მას ჰგონია რომ ყველაფრის უფლება აქვს, ყველა კანონის მიღების უფლება აქვს მისივე მეგობარ პაპუაშვილს და მისივე სხვა მეგობრებს საქართველოს ეგრეთ წოდებული საკანონმდებლო ორგანოდან. აქაო და მე კანონმდებელი ვარ, ან კანონმდებელი დავირქმიო, მე ყველაფერს მივიღებ, რაც მომეპრიანებაო, ყველა გადაწყვეტილებას მივიღებ. შეიძლება ერთშვენიერ დღეს თქვან, რომ კანონია, რომ ადამიანებმა სახლიდან უნდა გამოადგან მარჯვენა ფეხით. არ გამოვრიცხავ მეთქი. ვიტყვი ასე და დანიშნონ, არა ამას დანიშნონ ვიღაც მაკონტროლებლები. არა ამას ალბათ არ იტყვიან, მაგრამ რამ სიგიჟე შეიძლება კიდევ უფრო უარესი სიგიჟე მოიფიქრონ, საკანონმდებლო ჩარჩოში მოაქციონ, ცუდი ქართულით დაწერონ, ცუდი ქართულით დაწერილი პარლამენტმა მიიღოს, ცუდი ქართულით დაწერილი ხელი მოაწეროს პრეზიდენტად წოდებულმა ყაველაშვილმა და თქვან რომ ეს არის კანონი. რომ მაგალითად ნაციონალური მოძრაობის ან კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს არ აქვთ მომხრეებს არ აქვთ არჩევნებში მონაწილეობის უფლება. მოდი გავაკეთოთ რეესტრი დამნაშავე პარტიად წოდებულს, ვინც აძლევს ხმას, ისინი საერთოდ ხმის უფლება დაკარგულები არიან, კანონია. ვინო ხერი? როგორ შეიძლება კანონის დარღვევა? ალი აიათოლა ხამენეი
ასე იღებდა კანონებს და კანონის ძალით მოხდა. კანონის ჩარჩოებში მოხდა 35-40,000 კაცის კვლელობა. მადუროც ასე იღებდა კანონებს. პუტინი თუ ლუკაშენკო ასე იღებენ და ნებისმიერი დიქტატორი ასე იღებდა რაღაც კანონებს. ბუნებრივია რაღაც ჩარჩოებში და ჩარჩენილიყო ჰიტლერი, მუსოლინი თუ პოლ-პოტი. ასე მაგალითად. კიდე ბევრის გახსენება შეიძლება ცხადია. საბჭოთა ხელისუფლების გახსენება შეიძლება იქ იყო კანონი რომ აი რაღაც შენ არა გაქვს ამის უფლება. მაგრამ ადამიანებმა შემოარღვიეს კანონი, იმიტომ რომ უნდა გვახსოვდეს რომ სამართლებრივი იმ შემთხვევაშიც კი თუ ის სამართლებრივად გამართულია, სამართლებრივი კანონი უნდა იყოს იმავდროულად სამართლიანი, როგორც კი ერთ-ერთი კომპონენტი აკლია კანონს, როგორც ასეთი, ის კანონი გავბედავ და ვიტყვი, უნდა დაირღვეს კიდეც. შეძლების დაგვარად უნდა დაირღვეს. ეს არ ნიშნავს რომ ვინმე საპატიმროში წასვლისაკენ ბუბიძგებ თუ მოუწოდებ, რასაკვირველი არა. ამასთან ამხსენებულ ოჯახს კანონი არ დაურღვევია. ამხსენებულმა ოჯახმა ოდენ ხელმოწერა საკუთარი დააფიქსირა რაღაც დოკუმენტზე. ჩვენ გვინდა ევროკავშირი, გვინდა. ამა მოდით ახლა და დამიჭირეთ. უბრალოდ ვერ გამან თავისუფლებთ რომელიმე სახელმწიფო უწყებიდან, იმიტომ რომ არ მუშაობ სახელმწიფო უწყებაში. მაგრამ რომ მუშაობდე ამ ვიდეო ბლოგის გამო, ან ამ ტექსტის გამო, ან ამგვარ დოკუმენტზე ხელმოწერის გამო, უთუოდ გამანთავისუფლებდით მეც. და მე ირაკლი ტაბლიაშვილი, ან ჩემზე მაგრები, ჩემზე გონიერები, ჩემზე თამამები, ჩემზე გულახდილები, ჩემზე ძლიერები, ხო? ამას მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ჩვენ არ გვეხება ეს ყველაფერი, ამას ვაპროტესტებთ. და ვამბობთ, რომ ამ კონკრეტული ოჯახის და საერთოდ ბევრი ოჯახის, ბევრი ინდივიდის, ბევრი მოქალაქის უფლებები დარღვეულია და შესაბამისად ემპათიურები ვართ მათ მიმართ, ეს ერთი, და სამართლიანები ვართ და ვაპროტესტებთ ამას რუსთაველზე, მაგრამ რუსთაველზე შეიძლება მე ასე მაგალითად. იმის გამო რომ ტროტუარზე დავდივარ და არავის არ ვეღობები და არ ვეუბნები, რომ ეხლა არ გამოიარო ტურისტო ვანია. ხო შეიძლება მე დაამაკავონ. ან ჩემზე მაგრები დააკავონ, ჩემზე მართლები დააკავონ, ჩემზე ძლიერები დააკავონ. და დააკავებენ კიდეც. ტროტუარზე დგომისათვის. ახლა თუ გნებავთ დავლიოთ. ინდათ დავლიოთ. ყველგან ყოველ კუთხეში იყიდება ალკოჰოლური სასმელი. კარგები, ცუდები, უკეთესები, უარესები. შეგვიძლია მივეცეთ თრობას. ვილაპარაკოთ ხმამაღლა ჩვენს ქვეყანაზე. თავისუფლების იდეალებზე, წარსულზე, მომავალზე, მოგონებები, სადღეგრძელო იყო თუ არის ახლა ასეთი, ჩვენს მოგონებებს გაუმარჯოს და სისულელეა. ის მოგონებები, როგორც ასეთი თუ ღირებულებებზე არ არის დაამყნობილი და დაყარებული, ის მოგონებები არ არის, წარსულია და მხოლოდ წარსულია და ოდენ. რა მოგონება? მით უფრო დღეს და ახლა, როდესაც ესეთი სერიოზული პრობლემების წინაშე არის ჩვენი. ჩემი და ლევან ჯავახიშვილის. ახლა აღარ ვახსენებ, მასთან ერთად ვინც იყო სუფრაზე იმ პირს. ოკეი, ზედმეტი მომივა მართლა. ამ მდგომარეობაშია ჩემი და ასე მაგალითად ლევან ჯავახიშვილის ქვეყანა, რომელი მოგონებები არც მქონია მასთან პრაქტიკულად არასოდეს გადაგვეთა, მაგრამ მაინც მაგალითად ლევან ჯავახიშვილის, ან ლევან ჯავახიშვილების საჯარო სივრცეში მყოფებს გულისხმობ პირველ ყოვლისა. დავლიოთ, განა არა. დავლიოთ და შევსვა წარმოვთქვა სადღეგრძელო თავისუფლებისა. ოღონდ თავისუფლება დაკარგულ ქვეყანაში, როდესაც წარმოვთქვა სადღეგრძელო თავისუფლების თაობაზე შესახებ, რომ ამბობ ჩეკარე სიტყვებს, ყალბია ეს ყველაფერი. როდესაც შენ თამამდები და იღებ ისეთ ფილმს, როგორიც არის შერეკილები ან ცისფერი მთები, ან მონანიება თუნდაც აბულაძისა. და პირველი ორი ფილმი ელდარ შენგელაიასია, რაც ვახსენე, ისიც თქვენ. ოღონდ შეზღუდულ საზოგადოებაში, შეზღუდულ ქვეყანაში თავისუფლების ხარისხი როცა ძალიან დაბალია, არ არის. უფრო ზუსტი რომ ვიყო. იქ შენი ეს ქმედება არის გმირობა ბჭყალებში ან გმირობა ბჭყალების გარეშე. იმხანად გმირობა ბჭყალების გარეშე. მე შეიძლება ბჭყალებში ჩასვა. ეს ყველაფერი კიდევ რაღაც დეტალები რომ გაირკვევა. მაგრამ და ეს კარგი საქციელია, ეს გმირობა ბჭყალებში თუ ბჭყალებოდ. მაგრამ როდესაც შენ ახლა, როდესაც ფორმალისტური თვალსაჩინით მაინც თან სოციალური
მედიის ეპოქაში ხარ პირში წყალს ჩაგუბებული ყოველ ამგვარ შემთხვევაზე და კალაძეს სად არის კალაძეს ეთანხმები რომ ჩვენთან არის თურმე სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება შენს კალაძეობა გინდა თურმე კალაძეობაში მეგულისხმობ არა ფეხბურთელ კალაძეს მილანში რო თამაშობდა და ჩემპიონთა ლიგა ორჯერ რომ მოიგო არამედ ამგვარი გინდა იყო როგორც მაფიოზი როგორც მართველი როგორც ღირებულებების მატარებელი მოქალაქე მე პასუხისმგებელი ვარ საკუთარ თავზე დედაქალაქის მერი საგამოძიებო უწყების ხელმძღვანელი ან თანამშრომელი ვერ იქნება არსებობს შესაბამისი სამსახურები რომელმაც დანაშაული უნდა გამოავლინოს პრევენციული ღონისძიებები ჩაატაროს თუ ვინმე დანაშაული აქვს ჩადენილი ყველას მოუწევს კანონის წინაშე პასუხისმგება ეს სამსახურის ცნობით განაცხადა ივანიშვილის თბილისის მერმა კახა კალაძემ ჟურნალისტის შეკითხვაზე რომელიც თბილისის საბავშვო ბაღების სააგენტოში მიმდინარე გამოძიებას შეეხებოდა კითხვა მაქვს გულახდილად გეტყვით გითხავთ კალაძე რა საკვირველია ფორმალურად ცხადია არ არის პასუხისმგებელი ბაღების სააგენტოში მიმდინარე გამოძიების თაობაზე და იმ დანაშაულების ჩადიოს თაობაზე რომლებიც ხდებოდა მაღალი ალბათობით ასე ვიტყვი თქვენის ნებართვით ბაღების სააგენტოში არ მახსოვს ის კაცი რაგვარია ვინც დააკავეს თუ დააკავებენ თუ დააკავეს კვანცელაძე თუ ვწდები შეიძლება ვწდები ბოდის ვიხდი მაგრამ სტალინი იყო თუ არა ყველაფერში დამნაშავე როგორც სისტემის თავი იყო თუ არა დამნაშავე იმაში რა ხდებოდა ამა თუ იმ ქალაქის მათ შორის თბილისის და არა მხოლოდ თბილისის არამედ ყოფილი საბჭოთა კავშირის ნებისმიერი ქალაქის პრაქტიკულად ყველა ქალაქის ქუჩებში როდესაც ხვრეტდნენ ადამიანებს როდესაც იტაცებდნენ ადამიანებს ასახალებდნენ ადამიანებს როცა ანადგურებდნენ ოჯახებს სტალინი არა სტალინი საქმის კურსში არ იყო რა მოხდა თბილისში სოლოლაკში რომელიმე ოჯახში მაგრამ სისტემა შექმნა თუ არა სტალინმა და უნდა დავადანაშაულოთ თუ არა სისტემის შექმნისა და გამო იოსებ ბესარიონის ძე სტალინი კალაძისაგან განსხვავებით კაცობრიობისათვის გაცილებით მნიშვნელოვანი პერსონა ღირებული ამან თუ ორი ჩემპიონთა ლიგა მოიგო იმან სტალინმა მეორე მსოფლიო ომში სხვებთან ერთად მიაღწია გამარჯვებას კალაძეც არ არის თევზის თავი თუ მთლად გულახდილები ვიქნებით ის სადღაც თევზის კისერია ან თევზს რომ გამოშიგნავ ხოლმე ის შიგნეულობა და ასეთი გამოშიგნულები ჩვენ გვყავს ლილუაშვილის თუ ღარიბაშვილის სახით თევზის თავი და ყველაფერში დამნაშავე და მოუკიდებლად იმისა იცოდა თუ არა ამ ოჯახის ასე მაგალითად თაობაზე რამე არის ბიზინა ივანიშვილი რომელიც ყარს ბიზინა ივანიშვილი ყარს ხომ ძიმეთ ჟღერს ეს არ გავათობ ხო საერთოდ რა სიტყვა როგორ და წარმოთქვა მაგრამ თევზის თავი ყარს ამგვარი ხელისუფლებად წოდებული ბანდა რო ყავს რომელიც უსამართლობის განსახიერებაა და თვალსაჩინოებაა დიახაც ეს თევზი ყარს და მოუკიდებლად იმისა რამდენი ხანი დარჩება მაგიდაზე მორთმეული ეს აყროლებული თევზი რამდენად ამძაღდება უფრო რამდენად შეგვაწუხებს კიდევ უფრო და რამდენად შევეგუებით ამ ძაღე სუნს დავლიოთ და ვილაპარაკოთ თავისუფლებაზე ოღონდ ყალბი იქნება ეს საუბარი ღირებულებებზე სამშობლოზე წარსულზე პატრიოტ ქართველებზე ავწიოთ სასმისი და ვთქვათ რომ ქაქუცა ჩოლოყაშვილს გაუმარჯოს მაგრამ ქაქუცა ჩოლოყაშვილი დღეს რომ ყოფილიყო ცოცხალი კითხვა მაქვს ის იქნებოდა თუ არა გლობალური ან ლოკალური ომის პარტიის deep state-ის წარმომადგენელი უბიძგებდა რა ქართველ ხალხს წინააღმდეგობის გაწევისაკენ ქაქუცა ჩოლოყაშვილს როგორ მოიხსენიებდა დღეს რომ იყოს ცოცხალი ის როგორ მოიხსენიებდა ასე მაგალითად შალვა პაპუაშვილი კახა კალაძემ თავად ბიზინა ივანიშვილი არასოდეს დამავიწყდება კადრი პარლამენტის უკან ჩემს Facebook-ზე თუ არ ვწდები ეს არის ავატარის ფოტოთ პარლამენტის უკან მდებარე ტერიტორია არ ვიცი იმ ქუჩას რა ქვია ახლავე
ხო, გაჩვენებთ ამ ფოტოს. უკან მდებარე ტერიტორია პარლამენტისა და გამოდის ხო, გვერდზე მდებარე ტერიტორია, უკან მდებარე ტერიტორია გოგო ახალგაზრდა ქალბატონი. რომელსაც უჭირავს პლაკატი ანწუხელიძე ამგვარი წარწერით, ანწუხელიძე უკვდავია. ფერადი გოგოა. და ეს ორი ყაზილარი, ხელმარცხნივ და ხელმარჯვნივ, მას აკავებენ. პლაკატისათვის, იმისათვის, რომ პლაკატი უჭირავს წარწერით ანწუხელიძე უკვდავია. თავად მიიღეს გადაწყვეტილება ამის საუბაზე, დაკავების საუბაზე. ეს ხო თვალსაჩინოებაა რა. პოლიტიკას ატარებს ბიზინა ივანიშვილი და არსებული დე-ფაქტო ხელისუფლება. დავლიოთ. ოღონდ ამაზე არ ვილაპარაკოთ. დროს ამაზე ლაპარაკია. ჩვენ ხო მოამრავი საერთო გვაქვს და არა ან ნაკლები უნდა გქონდეს, რაც ყოფს, რაც ჩვენს მეგობრობა, ანაცნობა, ურთიერთობას ასუსტებს. ამიტომ უნდა დავლიოთ. ქართული ღვინო უნდა დავლიოთ. განსხვავებული სასმისებითაც უნდა წარმოვთქვათ. სადღეგრძელოები ავწიოთ ყანწიასე მაგალითად. კრამიტით შეგვიძლია. კიდევ ის ჭინჭილა. ამას იქ კადრებს წავაწყდი 40-60-იან და იქ ასხამენ ღვინოს. და მუცლებით ერთმანეთს ეხუტებიან. გრუზინი ქართველები. დავლიოთ. ამ თემებზე არ ვილაპარაკოთ დალევისას, ღვინის სმისას, რაზე ვილაპარაკოთ, ვინმე მომიხსენით. რა კარგი ამინდია, მართლაც დღეს გამოიდარა. მე არ მიყვარს თბილისური თოვლი ყოველ შემთხვევაში. დავლიოთ, განა არა. მაგრამ როგორ უნდა დავლიოთ მაშინ, ან როგორ უნდა უთხრათ ტკბილი სიტყვები ერთმანეთს, მაშინ, როდესაც ამდენი და ამდენი პრობლემაა და პრობლემები კი არ მცირდება ყოველდღიურად, არამედ პრობლემები მრავლდება, უფრო მეტია გამყოფი ჩვენი, ვიდრე ის რაც გვაერთიანებდა ან გვაერთიანებს. დავლიოთ. გეპატიჟებით. არ მინდა თქვენი არც არაფერი ღვინოს ამაქვს სახლში. ინგა ხო გვაქვს ღვინო ქისი. გვაქვს 1-5 ლიტრა. ნებისმიერმა თქვენგანმა და თქვენგანი დამიკავშირდით. დღეს საღამოს ასე 7-დან სახლში ვიქნები, ახლა გავდივარ და ბრუნდები, ანუ 1 საათში დაახლოებით. და მანამდე მომწერეთ რა თემებზე ვილაპარაკოთ, რომ მოვემზადო. გქნებავთ ლიტერატურაზე ვილაპარაკოთ, თუმცა ქართულ ლიტერატურაზე ან მის ნაწილზე თუ ვილაპარაკებთ, თუ ფუცუდგებუაზე, ფულარიაზე არ ვილაპარაკებთ მაინც და მაინც, მომიწევს ლაპარაკი თავისუფლებაზე, უმრავლეს შემთხვევაში. ვეფხისტყაოსანზე ვისაუბროთ. იქაც მომიწევს ლაპარაკი მეგობრობაზე და ეს ტრაფარეტულია თავისუფლებაზე, ბრძოლაზე. თუ გნებავთ გურაბიშვილზე ვისაუბროთ. ვინც არ ახგავს კახაბერსა, მე ვერ ვიტყვი კახაბერ, კალაძეზე არ არის, ბოდის ვიხდი, რომ იცოდეთ მაინც. თუმცა შემეძლო მეთქვა, რომ კალაძეზეა მეთქი და სარქუან დიმიტრი სამხარაძე გურაბიშვილს გაუშავდებოდნენ. ილიაზეც არ ვილაპარაკ, ვაჟაზეც არ ვილაპარაკ, რაზე ვილაპარაკოთ. დავლიოთ, ხო გეუნებით, არ ვამბობ, რომ არ დავსხდეთ მეთქი ერთად. დავსხდეთ, ოღონდ მითხარით წინასწარ 5 თემა მითხარით, 3 თემა მითხარით, რომ 10 წუთიანი ჩემი მონოლოგი დაგახვედროთ ამა თუ იმ თემაზე. თუ გნებავთ ვისაუბროთ, მოვემზადებ უბრალოდ უკეთ რა, გადავხედავ რაღაც ჩემს სოდნებს, განვიახლებ რაღაცებს, გავიხსენებ. ვისაუბროთ აღორძინება მიქელანჯელოს. ანწუხელიძე უკვდავია თუ არა, ამ კითხვას დავსვამ უბრალოდ. როდესაც ყველაფერზე ვისაუბრებთ. მე დავსვამ ამ მარტივ კითხვას. და self-ს გადავიღებ მხოლოდ იმ შემთხვევაში.
ფოტოს გადავიღებ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საჯაროდ მეტყვის რომელიმე თქვენგანი, რომ რაც ამ ორმა პოლიციელმა ამ 3 წლე 2 წლის წინ ჩაიდინა, ეს გოგო რო დააკავა. ეს არის ერთ თვალსაჩინოება, ხო? ამას ყველაფერს ემიჯნებით და საჯაროდ ჩემს თვალწინ დაწერთ, რომ საქართველოს ხელისუფლება ამ გვარობებს რომ სჩადის, ეს არის რუსული საქციელი. რუსეთს უნდა, რომ დაპატიმრებული იყოს ადამიანი, მიტინგზე დგომისთვის, ან პლაკატისთვის, ან წუხელიძე უკვდავია. რუსეთს უნდა, რომ დაპატიმრებული იყოს ადამიანი, რომელიც ტროტუარზე მოძრაობს, კი არ ეღობება ვინმეს კვლავ ვიმეორებ, არამედ მოძრაობს. კი არ ეუბნება ვინმე ვანიას, არ მოეთხიო ეხლა აქო, არამედ გიშლი გადაადგილებას, არამედ მოძრაობს. 26 წუთი გავიდა ამასობაში.